Cintrovi, Kutře. Zesná Chudalice! Odstátucelis, synovele a samostat 30 cm. Zona samostat 40 kg. Stili Tavisu Paličitova. Konstituci Uriku Sartrojevis Departamentis uprosim განწყობა საბრძოლოა. გასამარჯვება და საბრძოლოა ფორმოსულები და რა ვიცი, ნახოთ. ყველაფერს რინგი გვიჩვენებს. ამ სახეობაში ჩემი პირველი გამოსვლა ეს და დებიუტანტი ვარ ამ სახეობაში. ისე თავისუფალი სტილით მოჭიდავე ვარ და გამოსვლა მაქვს ჭიდაობაში. სერიოზული მოწინააღმდეგეა და ნახოთ რა, უნდა დავამარცხოთ. გამარჯვების შანსი მაქვს, იმიტომ რომ წაგებაზე არ ვფიქრობ და ვფიქრობ გამარჯვებაზე და ამიტომ უფრო მოგებაზე ვარ განწყობილი. ჩემ მოწინააღმდეგეც არ ვიცი ჯერა, როცა შეხვდები, მაშინ გავიგებ რა. მაყურებელს პირდები, რომ სასიამოვნო ბრძოლა იქნება და ანუ მოეწონება ყველას ჩემი ბრძოლა. сейчас გძელდება პატივცემულო ტელემაყურებლებო რეპორტაჟი ჩვენი ტელეკომპანია საქართველოს ეთერში და ახლა იწყება უკვე მესამე ორთაბრძოლა ზეზუა ხულელიძე აჩიკო ბიჯოიანის წინააღმდეგ და მე რეპორტაჟი აგერებდი შემომიერთდა უკვე გია ჩირაღიშვილი ბატონო გია ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რეპორტაჟში მონაწილეობისთვის და რა სიტყვით გევანდელ ბრძოლაზე თლიან ტურნირზე მცირეოდენი რეზიუმე გავაკეთებ სანამ ორთაბრძოლა დაიწყება ზეზუა ხულელიძე თავისუფალი ჭიდაობის წარმომადგენელია ძალიან პერსპექტიული მოჭიდავე იყო, მაგრამ თუ დააკვირდებით მარჯვენა მკერდზე ჩახეული აქვს მარჯვენა მკერდის კუნთი, ჩავარდნილი აქვს და ამან დიდი ტრავმა მიაყენა და ასე თქვა აღარ გააგრძელა ეს სახეობა ასპარეზობა ამ სპორტში. დიდი ხანია გადმოინა სხვა ამ არა, სუ ახალბედა სხვათაშორის დებიუტია ამ პიროვნებისათვის ეს ბრძოლა და ძალიან შედეგიანი, ძალიან ნიჭიერი სპორტსმენია. ფიზიკური ძალით არა ადამიანური ფიზიკური ძალა ქეზე აღნიშნავ. ძალიან ისეთი უმორით, მაგრამ მართლა სიმართლეა. თუ კი ერთხელ მაინც შევარჯიშები, მიხვდები რა კაცის არის. და მის მოწინააღმდეგე ბიჯოიანი ძალიან ვერც კი იტყვი თუ ეს მობზოლი არის, ისეთი რბილი, ჰუმანური ადამიანი, არაჩვეულებრივი ადამიანი არის. მაგრამ სპორტული მონაცემებით ბრწყინვალე. ბრწყინვალე ძალიან თავიდანვე შეტევაზე. კი, ძალიან აგრესიული მებრძოლია, მაგრამ კიდევ მეორე ერთი შეხვედრით ქუჩაში ვერც კი იტყვი თუ ეს შეიძლება თქვა რომ მასშტაბებელია. ან რაღაც საბავშვო ბაღში. საინტერესოა, მაშას ეს საკმაოდ აქტიურად დაიწყეს მებრძოლებმა, აღნიშნული აქვს, აი, შესანიშნავი, ასე ვთქვათ, მოგვერდი გაუკეთა თავის ბეტონგეს. არა, არა, ეს გდება იყო. უკვე გდება იყო. მაგრამ არა წარმოდებით, ეხლა დარტყვისიაში ეხლა. კი, რა პოზიციაა? კი, ძალიან კაი პოზიციაშია, მაგრამ არც ისე ადვილად დასამარხებელია ბიჯოიანი. არ დანებდება ესე ადვილად. თუ მახშობელაზე არ შე დარჩა. ეს ბაგირზე ფეხი აქვს და შეიძლება. ბაგირზე ფეხი არ შეიძლება, უნდა გააშვებინო საუცილებლად. აი, მომგებიან პოზიციაში. კი, რა თქმა უნდა, ხულელიძე ძალიან მომგებიან. 99%-იანი მომგებიანი პოზიცია. აქედან ძალიან მეეჭება, რომ ბიჯოიანი გაიქცეს, ძალიან ცუდ პოზიციაში მოყვა. აქედან რომ კი, მახშობელა აქედან. ძალიან მალე დამთავრდა ეს ოთახი. აქედან საერთოდ ვერავინ ვერ გარბის. ისეთი საშინელი ფანდია.
მაშასა მიულოცოთ ზეზვა. კი, რა თქმა უნდა. გამარჯობა. Ну, ეხლა ზეზვა მისეთი ეფექტურები დაამთავრა ეს ყველაფერი, რომ ბიჯოიანი კიდევ ამოდი ძალიან ნიჭიერი სპორტსმენია, მაგრამ უბრალოდ ვერ წარმოარჩინა თავისთავი, ვერ მოასწრო საკუთარი თავის რეალიზაცია. აჰა, გასაგებია. ესეთებიც ხდება ხოლმე აქ. ბატონო გია, ალბათ აჩიკოს უბრალოდ დგომში აწყობდა ორთაბრძოლა. კი, დგომში აწყობდა, დგომის მებრძოლი იყო მაინც. დგომის მებრძოლია, დიახ, მაინც შედარებით ზეზვასთან შედარებით. მაშასე კიდევ ერთხელ ძირფასო ტელემაყურებლებო, გეტყვით რომ ზეზვა ხულერიძე არის მესამე აღნიშნული ორთაბრძოლა.